ვახო სანაია გამოვიდა ციხიდან. ალილუია. ეს ვაშა გადაცემაა. ვახო სანაია გამოვიდა ციხიდან. არც კი ვიცი ახლა ქუჩაში რო შემხვდეს, მე მეორე მხარეს გადავალ. სად მაქვს ჟარის თავი და თქვენც იმავეს გირჩევთ. ეხლა ერთხელ რომ იყოს კაცი ნაჯდომი, გავიგებდი, მაგრამ ამან ორჯერ მოასწრო და სხვადასხვა მუხლით. ნუ პირველად კაი, არა უშავდა. და მეორედ იცით რისთვის იჯდა? არა, როგორ თქვა კი ვიცი, მაგრამ აქ როგორ თქვა. მოკლედ, შალვა პაპუაშვილზე თქვა, ეგო შალვა პაპუაშვილი ყოფილაო. თან დააყოლა, მე კი არა, სასამართლომ დაადგინაო. და აი მაგაზე ჩააყუდეს 14 სუტკა. იქ ვლადო ბოჟაძეც მოყვა პრიკუპში, მაგრამ ეგ უფრო პატარა კალიბრის შალვა პაპუაშვილია. თუმცა იმ 14 დღიან სროქში ბოჟაძეს ალბათ 1, 2, ნუ 3 დღე, 4 ექნება. ბოჟაძეს ხსენებას. მე რომ პაპუაშვილი ვიყო, უკვე დიდი ხნის გადაყენებული კი არა, დაქნეული მეყოლებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი თავის მოადგილეებიანად. თავზე ლაფის დასხმისთვის, აი ამ ახალი სქროლვა-სქრინვის სამმართველოს სახელით რომ არ დაინანეს. აი, რამდენ ადამიანს ქონდა წაკითხული ვიღაცის Facebook-ზე შალვა პაპუაშვილისა და ლადო ბოჟაძის ხსენება, ეგენიო, ნუ მოკლედ, პაპუაშვილი და ბოჟაძე არიანო. 100, რა ვიცი, 500. ამათ კი საქმე აღძრეს, პატაკები და სარჩელები წერეს, სასამართლოებში ირბინეს. იმდენ იქნეს, რომ კაცი დაიჭირეს. თან ცნობადობით უკანასკნელი კაცი არა. ხო და აი ამ შინაგან საქმეთა სამინისტროს ახალი სამმართველოს დამსახურებითა და მუხლჩაუხრელი მუშაობით ახლა უკვე მთელმა დუნიამ გაიგო რა ლადო ბოჟაძეა შალვა პაპუაშვილი და რა შალვა პაპუაშვილია ლადო ბოჟაძე. ხო და რას ერჩოდით ან ერთს ან მეორეს? რას გაუბაზრეთ? თქვენ თუ თვითონ არ ხართ მართლა შალვა პაპუაშვილები. და რას ერჩოდით? ვახო რისთვის დაიჭირეთ? თქვენ თუ თვითონ არ ხართ ლადო ბოჟაძეები. ვახო სანაია გამოვიდა, გიორგი ახობაძე გამოვა და ციხე ცოტას ამოისუნთქებს. იმიტომ რომ ამოსუნთქვა მართლა სჭირდება. და ახლა ქოცების გასაგონად უნდა ვთქვა, თუ ეყოფათ ნერვი, რომ ერთი წუთით მომისმინონ. აი მთელი 9 წელი რომ დაიპუტეთ სხეულის თმოვანი საფარველი. ბიჭებს ციხეებში უჭირთ, ნულოვანი ტოლერანტობა, ანტიადამიანური პოლიტიკა, ამდენი პატიმარი მსოფლიოში არავის ყავსო. ახლა მოიკრიბეთ ეგ შერჩენილი ქოცობა და ჩაუჯექით საქსტატის ოფიციალურ ინფორმაციას. ოფიციალურს. თქვენი საქსტატის უფროს რო კობახიძე ნიშნავს. Deep state-ი არა, კობახიძე ნიშნავს. არ გეტყვით ვისი მითითებით. აი მაგ საქსტატის ინფორმაციით საქართველოს ციხეებში სულ 12 თავისუფალი ადგილია. 12. 12 კოიკა თუ უფრო მარტივად გინდათ. დემოკრატიული საქართველოს სასჯელასრულების დაწესებულებებში. იმ საქართველოში, რომელშიც თქვენმა არჩევანმა, თქვენმა მოხაზულმა 41-მა დააბრუნა ადამიანის უფლებები. იმ საქართველოში, რომელმაც თავისუფლად სუნთქვის ინდექსით გაასწრო, რა ვიცი, მთელს ევროპას, ამ მსოფლიოს. თქვენი აშენებული საქართველოს ციხეებში სულ 12 თავისუფალი ადგილი დარჩა. რა კი უპირატესად ახლა ქოცებს მოგმართავთ. არც ვიცი გაგიჩნდება თუ არა კითხვა რატომ. კითხვები საერთოდ თუ გიჩნდებათ. გარდა კითხვისა რა ვჭამოთ. თუ არ გიჩნდებათ მე გეტყვით. აქ უნდა დაისვას კითხვა რატომ. აუცილებლად უნდა დაისვას და პასუხიც უნდა გაეცეს. იმიტომ რომ თქვენ ქოცებმა და ოდესღაც თქვენმა შემოხაზულმა რუსებმა რუსი შპიონები გამოყარეთ ციხეებიდან და პატრიოტები შეყარეთ. 150 მარტო პოლიტპატიმარი გყავს ქვეყანას. იმის მიუხედავად თქვენ ეთანხმებით თუ არა რომელიმე მათგანს. ან ეთანხმებით თუ არა მათ პოლიტპატიმრობას. სულ საქართველოში არის 12344 პატიმარი და 2025 წლის იანვართან შედარებით იცით რამდენით მეტია? 43%-ით. წელიწად ნახევარში, აი ამ ზედდემოკრატიულმა და სუპერჰუმანურმა სისტემამ, რომლისთვისაც მთავარი ადამიანური ფასეულობებია, რომელმაც აი ასე გული დაიტირა უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე, რომელმაც თავის პრიმატად ჰუმანურობა და მენცარობა გამოაცხადა, როგორც თქვენ ამბობთ ხოლმე. ამ სისტემამ 2025 წლის დასაწყისიდან პატიმრების რაოდენობას ლამის ნახევარი მიუმატა. ვიცი რომ ჩემი არ გჯერათ, მაგრამ საქსტატს უნდა დაუჯეროთ. არ გაქვთ სხვა გზა. ქუთაისის ნომერ მეორე ციხის ლიმიტი გადაჭარბებულია 34%-ით, 788 პატიმრით. გლდანის ნომერ მერვე ციხის ლიმიტი გადაჭარბებულია 32%-ით, 796 პატიმრით მეტი. ქსნის ნომერ მეთუხუთმეტე ციხის ლიმიტი გადაჭარბებულია 56%-ით, 364 პატიმრით მეტი. რა კი ქოცები ხართ, შეიძლება პროცენტის გამოყვანა კარგად არ იცით, ამიტომ თქვენთვის გასაგებ ენაზე აგიხსნით ახლა. ქუთაისსა და გლდანში სამ კოიკაზე ოთხ პატიმარს ზინავს. ანუ სამს რომ ზინავს, ერთი ზის. ელოდება რომელიმე ადგეს და ადგილი დაუთმოს. ქსნის ციხეში კი, რომელიც ზოგადად ყველაზე მძიმე და ყველაზე რთულია, სამ კაცზე არის ორი კოიკა. დავუშვათ ადმინისტრაციამ იყოჩაღა და საგნებში დადგა დამატებითი ფიცარნაგი ამათთვის ლოგინად. მაშინ ფეხზე დასადგომი ადგილი აღარ ექნებათ პატიმრებს. ციხეს აქვს თავისი დამტკიცებული ლიმიტი, არა მხოლოდ საწოლების, არამედ კვადრატული მეტრებისა ყოველ კონკრეტულ პატიმარზე. ადამიანმა რომ ისუნთქოს. და აი მაგას კი ვეღარ შეძლებს, რადგან ეს ლიმიტი უკვე გადაჭარბებულია. გადაჭარბებული ლიმიტი ნიშნავს, რომ ციხეებს არ ყოფნით პერსონალი. ბადრაგი ისედაც დეფიციტია საქართველოში, აქ კი დატვირთვა გაცილებით მეტია. ციხეებს არ ყოფნით ექიმი, ექთანი. ციხეებს არ ყოფნით ბალანდა. და ეს ყველაფერი თქვენი ლამაზი კალმებით. აი, მაგ კალმებით ნახატი რუსების დამსახურებით. მძიმე ამბების გამოშვება გვაქვს და ესეც იყოს აქ. 2026 წლის 6 თვეში ევროკავშირის ქვეყნებიდან გამოაგდეს საქართველოს 1431 მოქალაქე. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებით ამათგან 879 მამაკაცია, 199 ქალი და 273 არასრულწლოვანი. ქვეყნების მიხედვით დეპორტაცია ასე გამოიყურება. გერმანიიდან, რომელიც სრული ჩემპიონია, გამოაძევეს 723 ადამიანი. საფრანგეთიდან 248, იტალიიდან 81. 20 ადამიანით მეტი უნდა გამოეძევებინათ, მაგრამ საქართველომ უარი თქვა მათ მიღებაზე. უარი უთხრა გერმანიას, საფრანგეთს, საბერძნეთს, ავსტრიას, პოლონეთსა და რუმინეთს და იტალიას. ქართველებს გვერჩიან? უფრო პირიქით. ყველაზე მეტი ადამიანი ევროკავშირმა ამ 6 თვეში თურქეთში დააბრუნა, 3555. საქართველო მეორე ადგილზეა. შინაგან საქმეთა სამინისტრო აღარ აზუსტებს. დაბრუნებულებიდან რამდენია საქართველოს მოქალაქე. არ არის გამორიცხული გვარიანი რაოდენობა მესამე ქვეყნების მოქალაქეებიც იყვნენ, ვინც საქართველოს გავლით ჩავიდნენ ევროკავშირში, ამიტომ შეთანხმებით იქიდან შენგენიდან საქართველოში უნდა გამოაძევონ. ჯერ აქ უნდა დაბრუნდნენ და მერე საქართველომ უნდა იფიქროს სამშობლოში როგორ დააბრუნოს ესენი. ამ სტატისტიკაში არ არის ასახული მთავარი. არ ვიცით ამ ხალხის წასვლის მიზეზი. ეხა კარგ ცხოვრებას რომ არ გაექცეოდნენ საქართველოდან გასაგებია. და თუ ვინმე ეძებთ ალტერნატიულ აზრს, რამდენად სწრაფია საქართველოში ეკონომიკური ზრდა და როგორ დაამარცხა ბორია რუსმა სიღარიბე, ეგ ალტერნატიული აზრი ამ ხალხში შეგეძლიათ მოიკითხოთ. და მე გარანტიას გაძლევთ, რომ სათქმელი ექნებათ. კობახიძისგან და მაგდა ანიკაშვილისგან გვარიანად განსხვავებული. ეს იყო ვაშა გადაცემა. თენგიზ გოგოტიშვილთან. გვიყურეთ, მოგვიწონეთ და გამოგვეხმაურეთ YouTube-სა და Facebook-ზე. რაც დავბიდით, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. კი არ მაშინ გადაცემა და.